დღეს ერთად დავტესტოთ მისვაკის ერთჯერადი კბილის ჯაგრისი, რომელიც არის სალვადორა, ესე ქვია ხეს, მისი ფესვი ძირითადად. მას დღემდე იყენებენ აფრიკაში, თუმცა ქონია 7000 წლის ისტორია მუსულმანურ ქვეყნებში, მე კი მის შესახებ დღეს გავიგე სამწუხაროდ. საკმაოდ არასასიამოვნო სუნი აქვს, მაგრამ ამბობენ, რომ კურნავს ღრძილებს, ხელს უშლის კარიესის წარმოქმნას, ათეთრებს კბილებს და მოკლედ ძალიან სასარგებლოა. გამოყენებამდე ცოტა თავი წაუთალოთ, კბილები დავარბილოთ, შეგიძლიათ წყალიც გამოიყენოთ ამისთვის, დავამსგავსოთ ესე კბილის ჯაგრისს და შემდეგ დავიწყოთ გამოყენება. არც გემო აქვს დიდად სასიამოვნო, თუმცა სურნელთან შედარებით უფრო მსუბუქია. შეგიძლიათ გამოიყენოთ კბილის პასტასთან ერთად ან ნებისმიერ ნატურალურ ზეთთან, რომელიც ღრძილების სამკურნალოდ გამოიყენება. კბილების გახეხვის შემდეგ ეს ძველი თავი უნდა გადაჭრათ და შეინახოთ წყლიან ჭიქაში.